ჩვენი შოუს მეგობარი, ყველასათვის საყვარელი მომღერალი, დათო ხუჯაძე გახლავთ ჩვენი შემდეგი სტუმარი. დათო, განსაკუთრებით მიხარია ხოლმე შენი ყოველი სტუმრობა ჩემთან. დიდი მადლობა, რომ მომიწვია, დიდი მადლობა. პირველ რიგში მინდა გითხო, როგორ ხარ? ცალკეს და მეგობრებთან ერთად. შენ ისე ვერ გითხო, ადამიანი. კარგათო, მაგრამ მეგობრებთან ერთად უფრო კარგათო. აი, სწორედ მეგობრებთან ერთად ამ თემასთან დაკავშირებით რამინდა ესე გითხრა. რას დავაკვირდი? რომ ქართულ ქორწილს თავისი რიტუალური მხარე აქვს, რომელსაც დიდი ისტორია აქვს, მაგრამ თანამედროვე რეალობაში არის ესეთი ატრიბუტები, ხო, განუყოფელი. ნეფე დედოფალი, თქვა საქორწილო ტორტი, თაიგული დამკვიდრდა ამბოლოს. კიდევ ორი მუსიკალური ატრიბუტია თანამედროვე რეალობაში ფაქტობრივად განუყოფელი. და ორივე ჩვენი. ერთი ანსამბლი ვერი ჩიქთა ქორწილიდან აგა შენოდ და გამშვენოდ როგორ წესი დღეს ოღონდ წეს დასაწყიში და ცოტა რო გახურდება მერე რა არის მეგობრებთან ერთად ეს შემდეგი ეტაპი აქამდე უნდა მივიდეს აუცილებლად ეგ მაშინ ხონა გამოთვლილი გია იმიტომ რომ თქვენი ქართველები როგორ ავართ ხოლმე რომ დაღასა მივიღებთ ხოლმე ბახუს მერე არც მეფე დედოფალი გახსოვს აბუნდაში მომდასულები და მარტო მეგობრებთან ავარ და ასე რომ დღევა ეგეთ არის გამართებული კი მაგრამ როგორ მოახერხე მაშინ აი ამ კლიპის ჩაწერა არ იყო იმ დროს ესე მარტივი სოდაშორის მაშინაც საკმაოდ დიდი ფასი დაждდა. მახსოვს კიდე $8000 დაждდა მაშინ ეს არის 2003 წელია. ხო, იმ დროისთვის ძალიან დიდი ფული. სასი ყიდიდი ხო სამ საბუთალოზე პრინციპში. და ესეც ისე მოხდა, რომ აიღასენ აი მეგობრები შევიყარეთ და მეგობარი იყო რეჟისორი, გამანთებელი ყველა აბსოლუტურად და აი გამოგვივიდა ესეთი მშვენიერი კლიპი რა, რომელიც დღესდღეობითაც კიდე, ნუ კი, კლიპი მშვენიერი სანახავია და აი ამ სტილშენ ძალიან კარგად ისრობს soul-ს, R&B-ს და ხო ეს ესეთი ტიპიური ფრაზირება არის ხოლმე რა, და ახლა ესეთი ხშირია ესეთი მელიზმატიკა და ხო ესეთ შესაბამის მელიზმატიკი და აი ასე რომ ღერის ხოლმე მომღერალი, მეგონი შენ ერთადერთი ხარ ვისაც შეუძლია ზუსტად გაარჩიოს და დიაგნოზი დასვას რომ კბილი ტკივა თუ მღერის. იმიტომ რომ სტომატოლოგიუზე სწავლობდი. რიფში თუ არ გაარტყა, მაშინ ესე იგი კბილი ტკივა. ჩამოსვლა სწორი არ არის კბილი ტკივა. ვიცხე, რამდენი წელი ისწავლე სტომატოლოგია და მე მეგონი აღარ დაგიმთავრებია. 4 წელი არა, 4 წელი და მე უკვე გაომაგდეს. კი, რომ დავიდი, იმიტომ რომ არ მოსდი ფესტივალებზე დავდიოდი მის მაგივრად რომ ეს ულიყავ ან გამოსწრაზე ცოტა დრო არ არის მეგონი კი მაგრამ მე თვითონ უკვე აღარ მიავსქენ იმიტომ რომ შემთხვევაში ხა პროფესია უნდა იყოს ერთი და ანუ თავარი თან იმღერო და თან ადამიანის ჯანმრთელობას ეთამაშო ასე არ არის ასე რომ ჯობია ან იმას მიხედო ან ამას პირველი ჯგუფი როგორც მახსოვს იყო ფლეში სადაც იმღეროდი საკმაოდ პოპულარული იყო მაშინ და მე როგორც მახსოვს არაერთი სიმღერა იყო თქვენი აკაპელა ანუ ინსტრუმენტული სახლების გარეშე და ეს სტილი იყო ასეთი თუ ინსტრუმენტები არ ქონდათ და ამით მოერო იჭირებოდა მე თვი უფრო თუნდაც ერთიანი და დაწვილი იყო. ხო, რის საიყვანი და მედიოდი მე იაფად უფასოდ ღეროდი გამოდიოდა ასე. ძალიან პოპულარული იყო როგორც აღსანიშნავი მაშინ სიმღერა იყო ესეთი და ფლეშიდან შენი გადასვლა სახეში ისე როგორი პირდაპირი ტრანსფერი იყო აი ბარსადან რეალში რო გადადია და მოგახსოვს ლუის ფიგუს რაც დაატყდა თავზე შენ აირიდე ეს რისხვა თუ არა არა მეც ეს გადავიტანე პრინციპში ყოველს მან გადააქვს იმიტომ რომ ახლა მოქმედი ჯგუფი იყო ფლეში, როდესაც უკვე რაღაცნაირად უკვე აი მაინც გინდა აგინდა ყველაფერს ახს თავის პერიოდი, ხო? უკვე იქით მიდიოდა რომ ან რაღაცა უნდა შეცვლილიყო, ან უნდა შეცვლილიყო და ასე რომ აი მოქმედი ჯგუფიდან გადავედი ისე ჯგუფში რომელიც არ იყო იმ დროისთვის მაინც მოქმედი, ასე თუ ისე ახალი შემადგენლობა იყო და ასე რომ ეს კრიტიკის ქარქოში კი მოექცია, ასე რომ მაგას ვერ გამექცეოდი ვერსად. მაგრამ რა არის იცი რომ თავი არის თავარია შედეგი. არა, შედეგი ფანტასტიკური გამოდის. მართლაც, იმიტომ რომ ისინიც ახლა დღეს შემეგობრები არიან, ესე შემეგობრები არიან, ანუ ჩვენები. ორივე თავის ხელწერა ქონდა, მაგრამ სახეს რაც შეეხება, ნუ რაღაც განსაკუთრებული მოვლენა იყო და პიკში თქვენი პოპულარობისა, თქვენ რო პარტიად გადაკეთებულიყავით, მეგონი საკონსტიტუციო უმრავლესობის მოყვიდოდი. ისე არ ვიცოდი, მაშინ და არ ვიცოდი თქვენ როგორ არა, აუ შეველი ყავდა ბევრი. კი, და ოცო მე მახსოვს უსლოვანი ყველა აბსოლუტურად. საქმეერად რომ მივდგე, და საერთოდ მე რა მახსოვს ისე რომ არა მარტო მუსიკალური დარბაზები, თუ სპორტული დარბაზი, არამედ უბნები გადაკეტილა. აი მაგალითად გლდანში იყო ერთი ეგეთი კონცერტი, ხო? იმიტომ რომ იმით იმოვედით, ვეთფრენი დავჯექით პირდაპირ იმაზე, სახურავზე და აი ეგ მართლა რაღაცა აი იმ დროისთვის, ну ისეთი მოვლენა იყო, რომ გადავჯექით. მე მიხარდი რომ შენ არ შევდები დღესაც მუშაობ მღერი და მითხარი ხა დღეს რა სიმღერით მოხვედი. რა შეეხება სიმღერას, ну ღმერთმა არ გამაჩეროს. ჩემოგიო, არც მე და არც შენ, იმიტომ რომ შენ საკმაოდ კარგ საქმეს აკეთებ ამ ქვეყნისთვის და დიდი მადლობა შენ ამისთვის. გაიხარეთ. რაც შეიძლება დღევანდელ სიმღერას, მოდით, ცაბადის სიმღერას ვიმღერებ.
კინოფილმიდან ხიაული რომანი, რომელიც გადავაკეთე, ანუ მე მიყვარს ხოლმე ხანდახან რაღაც, ანუ ჩემსაც თუ არ წერ ხოლმე, სხვისას ვაკეთებ. ჟენევურ სტილში. ხო, ხო, ან თუ ვაკეთებ, ვაკეთებ ჩემსაც, ან თუ ეს არ მოდის თავში, აგერ არის გამზადებული და იმას ვაკეთებ. გადავაკეთე უფრო რაღაც ლატინურ სტილში, იმიტომ რომ ის პერიოდი მყავდა, ლატინოსები მყავდა, ჯგუფი მყავდა ერთი წლის განმავლობაში, კუბელები და აი იმათი ზეგავლენა იყო. კუბური ელემენტები არის ჯგუფი. იმათი ზეგავლენა იყო. საინტერესოა. ასე რაღაცა და ასე რომ გამოვიდა ესეთი საინტერესო არანჟირება. მიქსტი. აბაქ თქო. მიქსტი ამამდგებელი. გოგბადი. ფიგრებს ვედავს გულით ამხედი სადგეძებო აირა შორს ძახვედი რა იქნება შენს მახლობლად ვერც ვიყო შენ სეზონში გადაგული ზევიყო რა იქნება შენს მახლობლად ვერც ვიყო შენ სეზონში გადაგული შენ მანახვა მასალა ამას პატრონ შენს მახლობლად მეც ვიყო შენ სეზონში გადარგული ხე ვიყო